ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე დაკისრებული ჯარიმების გადახდას აპირებენ გადახდის ვადა დღეს საღამოს იწურება. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ იძულებითი აღსრულების პროცედურები დაიწყება პარტიის ადვოკატის განმარტებით მოსალოდნელია ანგარიშების დაყადაღება. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე მიიღო. საპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაშია, ნათქვამი შეპესე მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა და 476614 ლარის არემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში, რომლითაც დღემდე სარგებლობენ პოლიტიკური სუბიექტები. მაკონტროლებელი უწყების ინფორმაციით შეპესე მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლო უკანონო შემოწირულობა ცნო. ჩვენ არ ვაპირებთ გადახდას, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად უკანონო, უსამართლო. სასამართლომ ავტომატურად გაიზიარა კონტროლის პალატის მოთხოვნა ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, იურიდიული საბუთის გარეშე და ეს გადაწყვეტილება აუცილებლად გასაჩივრდება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. საქმე გადაეგზავნება აღსრულების ეროვნულ ბიუროს, რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი აღსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით აღსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ, დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი, შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ.